Ფურჯანაძის ესტორტის დახმარებული საქმე სტრასბურგში მიდის ივანე ჩიღვინაძე, რომელიც ერთი წლის წინ ესტორტის მანქანას მართავდა უკვე ერთი წელია სასჯელს იხდის. შინაგან საქმეთა სამინისტრო ჩიღვინაძეს თავდაპირველად პოლიციელის მკვლელობაში ადანაშაულებდა, თუმცა მოგვიანებით პოლიციისთვის წინააღმდეგობის დაწევისა და სხვისენიობის დაზიანებისთვის სასამართლო მას 10 წელი შეუფარდა. ჩაუდექი სადღაც შუაში ექსკურსი. მომიტინგეთა და სპეცრაზის რაოდენობა ძალიან დიდი იყო. ივანე ჩიღვინაძის აღიარებით იჩვენება შინაგან საქმეთა სამინისტრომ ზუსტად ერთი წლის წინ, მას შემდეგ გაავრცელა, რაც საპროტესტო აქციის მონაწილეები სპეცრაზმა ძალის გამოყენებით დაშალა. ოფიციალური ინფორმაციით, ნინო ბურჯანაძის ესკორტის ავტომანქანა, რომელსაც ჩიღვინაძე მართავდა, პოლიციელს დაეჯახა. პოლიციამ ბრალდების დასამტკიცებლად ეს ვიდეო მასალა გაავრცელა. იმწუთას ვერ ვიგზენი, მაგრამ როგორც ჩანს, მე გავგარი ალბათ სარკე და დავაკარგინე წონასწორობა ამ პიროვნებას, რომელსაც შემდგომ უკანა მანქანამ გადაუარა. დაკავებულს ბრალად პოლიციისთვის წინააღმდეგობის გაწევაც წაუყენეს და 10 წლიანი სასჯელი შეუფარდეს. სრული აბსურდია, ვინაიდან არანაირი წინააღმდეგობის საშუალება მას არ ჰქონდა, როდესაც იყო დაახლოებით 200-მდე პოლიციელი და თვითონ ეს სულ 7-8 ადამიანი გარბოდა და ისინი იჭერდნენ. ადვოკატის თქმით, საქმეში გამოჩნდა მოწმის ჩვენება, რომლის მიხედვითაც აქციიდან პარტიის ოფისთან მისულ ჩიღვინაძეს პოლიციელები სასტიკად გაუსწორდნენ. იმ მდგომარეობაში იყო ის ჩაყენებული, რომ ეს დაიბრალა, ტელევიზორში გამოვიდა, რომ კი, მე დავეჯახე ამ პოლიციელს. აი აქ ოფისის წინ მოხდა ის, ასე ვთქვათ, პოლიციის მხრიდან სასტიკი მოქმედებები და ადამიანებს, რომლებიც ამას უყურებდნენ, დარჩათ შთაბეჭდილება, რომ ივა მოკლეს, იმიტომ რომ ის აბსოლუტურად უსულო მდგომარეობაში პრაქტიკულად უკვე შემდეგ გადაიყვანეს სასწრაფო დახმარების მანქანით. არაფერ შუაში არ არის რეალურად. და ერთი წელი ზის სრულიად, სრულიად ტყუილად, ამიტომაც გზა აქვს მას ეს შემართებით არის საკმაოდ. მოკლედ ვაპირებთ ბრძოლას. ჩიღვინაძე ამჟამად 10 წლიან სასჯელს გლდანის საპყრობილეში იხდის. მისმა საქმემ სააპელაციო სასამართლოდან უზენაეში გადაინაცვლა. ეტაპი ფორმალობად მიაჩნია ჩიღვინაძის ოჯახს და ადვოკატს, რომელიც უკვე სტრასბურგის სასამართლოსთვის ემზადება.